გრიგოლ ფერაძე თავისი სამეცნიერო მივლინების დროს წმინდა მიწაზე ეცნობოდა არა მარტო ქართულ სიძველეებს, არამედ ხვდებოდა საინტერესო ადამიანებს. ეძებდა ქართულ ნაკვალევს მწერლებშიც და ადამიანებშიც. და ერთ-ერთი შეხვედრა ქართველთა შთამომავალთან მან აღწერა თავის ტყიურში იერიქონის ვარდები. 1936 წლის 28 ივლისს იგი ასე ჩანაწერს აკეთებს. დღევანდელი დღე ძალიან საინტერესო გამოდგა. ბერძნულ ბიბლიოთეკაში მუშაობდი, როცა ჩემთან ერთი არაბი მამაკაცი მოვიდა. მითხრა სიქსეკი მქვია, წარმოშობით ქართველი ვარო. მისი ერთ-ერთი წინაპარი 500-600 წლის წინ ქართველი მეფის ელჩობას იერუსალიმში მდივნად ჩამოჰყოლია. სახელად სიმონი რქვევია, გვარი კი აღარ იცოდნენ და სიქსეკს მის თანამდებობის დივნის აღნიშვნის სიტყვას უწოდებდნენ. დივანი ერქვეოდა, დარჯობდა, ურჩი ესახელი შეეცვალა, მან კი გაიცინა თავისი ამბის მოყოლა განაგრძო. მამამის ძალიან მდიდარი ბიბლიოთეკა დარჩენია, რომელშიც იმდროინდელი საბუთებიც უნდა ყოფილიყო, მაგრამ მამამისის გარდაცვალების შემდეგ დედამის ყველაფერი გაუყიდია. თუმცა მას ჯერ კიდევ ჰქონია არაბული ხელნაწერი, რომელშიც წმინდა მიწის ქართული მონასტრები ყოფილა აღწერილი. კარგი იქნებოდა თუ ხელნაწერს ინგლისურად თარგმნიდა ამ იმენაზე, რომელსაც საუბრობთ. აღნიშნულ პირს იმავე დღის საღამოს მეორეჯერაც შეხვდა გრიგოლ ფერაძე და ჩაწერა თავის პირად დღიურებში შემდეგი. შინ როცა ბრუნდებოდი, ბატონი სიქსეკი და არქიმანდრიტი ნარცისი შემხვდნენ. შევიტყვე, რომ ტრანსიორდანიაში 15,000 მართლმადიდებელი ცხოვრობდა. ისინი 9 საეპისკოპოსო ტაძარს ფლობდნენ, რომელთაგან მოქმედი მხოლოდ ერთი იყო. ამას გარდა 19 სკოლაც ჰქონდათ, არქიმანდრიტი ამ სკოლების ინსპექტორი გახდათ. გრიგოლ ფერაძე მესამეჯერაც შეხვდა ბატონ სიქსეკს, როდესაც ის ინკადან ბრუნდებოდა იერუსალიმში და ჩანაწერი გააკეთა დღიურში. შინისაკენ მიმავალ გზაზე ბატონ სიქსეკს შეხვდი, რომელიც დიდი ხანი არ მენახა. მან მითხრა, რომ წმინდა ჯვრის მონასტრის მიდამოებში ვილის მშენებლობისას ქვა აღმოჩნდა, რომელზეც ქართული წარწერა არისო. შემპირდა, რომ აღმოჩენაზე მერე დაწვრილებით მიამბობდა. ახლა კი რაღაცის თხოვნა სურდა. მისი თხოვნა უცნაურად მეჩვენა, მითხრა, რომ მისი წინაპარი ვინმე სიმონ დივანი კატამონში ქართულ სასაფლაოზე იყო დაკრძალული. მის საფლავს ქართული წარწერა ჰქონდა გარდაცვლილის სახელითა და გვარით. დაპირდი, რომ ხვალით მივიდოდი და წარწერას შემოვაწოდდი. თუ გვარის ამოკითხვას შეძლებდი, იგი მყისვი ამ გვარზე დაეწერებოდა, თუმცა დარწმუნებული ვიყავი, რომ ვერაფერს მივახდები. ეს მათი ბოლო შეხვედრა იყო, ისინი მომავალში ვეღარასოდეს ვეღარ გადაიკვეთენ ერთმანეთის ცხოვრების გზაზე. გრიგოლ ფერაძე ოსვენციმის მწყეთა ბანაკში გაზის კამერაში დაიღუპა, ხოლო ბატონი სიქსეკი იერუსალიმში 1971 წელს გარდაიცვალა და დაკრძალულია იქვე.